ალო, გამარჯობა დავით. გამარჯობა. გამარჯობათ. შენი განცხადება ვნახე რა ყლეობა დაგიწერია ბიჭო, ამხელა კაცი. რუსებს როგორ უპატიჟებ? აი მითხარი, ამ მიხსენი მებრძოლი კაცი ვარ. აი ამ მიხსენი, აი ნახე, აი ბიჭო, ქართველი ხარ, ქართველი. სადაც შედეგენერატო, მერე ჩემი დეგენერატო მომისმენ. მომისმენ, ამხელა კაცი ბიჭო, რუსები არიან მტრები, ჩვენ აქ რას წარმოადგენ? ჩემ თავად მაგის თქმეს მოუტყან, კარგი სტრაკი და დამბრალებებს მოუტყან კარგი სტრაკი. ბიჭო, თქვენ ისეთები ხართ, რომ თავის თავზე იგინებით, კაცო. რუსები ხართ თქვენ, ჩვეულებრივ. ნახე ჩემი რომელიმე ინტერვიუში სად მე რუსზე დადებითი მაგ მიჯავრებოდა სად ჩემ ფეხებში იყავი შენ. მე ვარ ძმაო. მამაჩემი იბრძოდა, იბრძოდა. ხوارი ხარ მაგით იგეტყობა. მომისმენ, მამაჩემი იბრძოდა, ახლა გავიზარდი და რუსეთს აგერ უკრაინაში მყნავ. შენ ხარ რუსის მონა. რუსის მონის დედას შევეცი. ეგერ ყავს თავი. შენი დედაც მოტყა შენ ამხელა კაცი რომ იგინები. ნაბიჭვარი. შენ ნაბიჭვარი კი დედა მოგეტყა.